გუშინდელი არჩევნები იყო კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი წინ გადადგმული ქვეყანაში დემოკრატიის დაფუძნების ასევე იმ კურსის განმტკიცების, რომელიც საქართველოს აღებული აქვს ევროპისკენ სრულისა და ნატოში ინტეგრაციის. Da, ცხადია, ყველა არჩევნები, რომელიც ჩატარდება ნორმალურად, სადაც საშუალება ექნება ადამიანებს გამოხატონ თავიანთი ნება, ეს ქნება უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნის წარმატება. Არ ქონდა ჩვენ ეს განწყობა, რომ უნდა რაღაცა გამოსულიყავით, არ გვეღიარებინა, გვები გვესრულა. ხო, ახლა თუ ვიღაც ამას აპირებს, მე მგონი უკვე დასრულებული არის. Თუ არ მეშლება 90%-ზე მეტი უბნების არის დათვლილი და შედეგები ცხადია და ხარ რა процентის მატარებელმა უნდა გააპროტესტოს, ნუ შეიძლება თქვა რაღაცა 1-2% იყოს სხვაობა, ხო, ხო. ხო, შეიძლება მე იყო პირობითად 1 და იმედი კონდეს, რომ უნდა ქონოდა 55.